ჩვენ შექმნილ უჯრედებს და კარებებს დავუმატოთ სახელურები, როდესაც ვქნით box, წინა ხედში ობიექტის შექმნა ხდება ჩვენი სცენის შუაში. ესე რომ არ მოხდეს, box-თან ერთად უნდა გავააქტივროთ ავტოგრიდი და ობიექტის შექმნა მოხდება იმ ადგილზე, სადაც ვიმყოფებით მაუსით. ამ შემთხვევაში ჩვენი box-ი შეიქმნება ჩვენი უჯრის ზედაპირზე. ეს დავაფიქსიროთ, გადავიდეთ პარამეტრებში. სიგრძე გქონდეს 2 სანტიმეტრი, სიგანე გვიქნება 10 სანტიმეტრი, ხოლო სიმაღლე გქონდეს 2 სანტიმეტრი. გავაქტივრებ სნეპის ფუნქციას და მოვათავსებ ჩვენი უჯრის შუაში. ასევე დავაკოპირებ ქვედა მხარესაც, შრიფტით ჩამოვიდან ქვევით, მივუთითებ 3 ერთეულს და დავაფიქსირებ. ასევე ეს ჩვენი ობიექტი გადავიტანოთ კარებების ადგილზე. აქაც შრიფტით დავაკოპირებ და დავსვავ აი ამ ადგილას. ეხლა არის საჭირო ეს ჩვენი ობიექტი შევაბრუნოთ. ჩვენ ვიცით ერთი მეთოდი, სადაც ვიყენებთ შებრუნების ხელსაწყოს, როდესაც ობიექტი ბრუნავს ყველა გრადუსზე. ასევე შეგვიძლია პარამეტრებიდან მივუთითოთ კონკრეტული გრადუსი, მაგალითად 90 და გვაქვს კიდევ მესამე, რომელსაც ქვია სნეპი და არის შებრუნებასთან დაკავშირებული. ამ შემთხვევაში ობიექტი შებრუნდება 5 გრადუსით. თუ შევართ მაუსის მარჯვენა ღილაკით მის პარამეტრებში, შეგვიძლია ეს 5 შევცვალოთ, მაგალითად 10-ით და ჩვენი ობიექტი დატრიალდება 10 გრადუსით. ასევე გვაქვს მესამე სნეპის ფუნქცია, სადაც ობიექტების გაზრდა ხდება კონკრეტული პროცენტის მიხედვით. ამ შემთხვევაში ჩვენ გვიწერია 10 და გაზრდის შემთხვევაში ობიექტი გაიზრდება 10%-ით. ესე იგი გვაქვს სულ 3 სნეპის ფუნქცია. პირველი არის მოძრაობასთან დაკავშირებული, მეორე გვაქვს შებრუნებასთან დაკავშირებული და მესამე არის გაზრდა დაპატარავებასთან, სადაც ობიექტი იზრდება კონკრეტული პროცენტით. მოდით ახლა გადავიტანოთ ჩვენი ობიექტი მარჯვენა მხარეს, დავსვათ მეორე კარებთან, მოვნიშნავ ორივე ობიექტს და Z-ხედში დავაკოპირებ. რომ მოვათავსოთ საპირისპირო მყოფ კარებებთ. აქ შეგვიძლია გავააქტივროთ ჩვენი სნეპის ფუნქცია შებრუნებასთან დაკავშირებით და დავატრიალოთ. ასევე მივწიოთ ჩვენი კარებების სიბრტყეზე. შევხედოთ ობიექტს მარცხენა კუთხიდან. გავუკეთოთ ჩვენს გასკურას ხელის მოსაგიდე. ამ შემთხვევაში დავაკოპირებ ერთ ცალს. მოდით შევაბრუნოთ. დავსვავ ამ კონკრეტულ ადგილას. ზომაში კონდეს 10 სანტიმეტრის მაგივრად 26 მეტრი. ეხლა არის საჭირო ზევით მხარესაც დავამატოთ სახელურები. ამისთვის შეგვიძლია დავაკოპიროთ მაგალითად ეს ორი ობიექტი, ავიტანოთ ზევით. გამოვიყენებ სნეპის ფუნქციას და მოვათავსებ ზუსტად ჩვენი ბადის გადაკვეთის წერტილებს. და გვჭირდება კიდევ ერთი აი ამ კონკრეტულ ადგილას. აქაც შეგვიძლია დავაკოპიროთ ეს ობიექტი. ავიტანოთ ზემოთ. იქიდან გამომდინარე, რომ ზედა ნაწილი ოდნავ ნაკლებია ზომაში, ქვედასთან შედარებით, მოგვიწევს ახლოს მიწევა, მოვნიშნოთ ორივე, მივიტანოთ კარებებთან, ასევე აი ჩვენს დაკოპირებულ ობიექტსაც მივიტან. ახლოს რომ არ იყოს მოშორებით. ესე შევქმნით სახელურები.
და ასევე დავამატოთ ჩვენს გასქურას დამატებითი დეტალები. ცილინდრის მეშვეობით შევქმნი ჩამრთველებს. აი ესე დავამატებ. ზომაში კონდეს 0.025 და სიმაღლე იყოს 2 სანტიმეტრი. მარცხენა ხედვის წერტილიდან შეგვიძლია დავაკოპიროთ ეს ჩვენი ობიექტი სამ ერთეულად. ასევე გვჭირდება კიდევ ერთი ხუმელის ჩამრთველი. გადავიდეთ ზედა ნაწილზე. აქ დავამატებ ქურას. ესეც იქნება ცილინდრის ფორმის. სიმაღლე იყოს 2 სანტიმეტრი და რადიუსი გვექნება 4, 0.04. მოდით დავაკოპიროთ მარჯვენა მხარეს. რადიუსი გავზარდოთ 6-მდე. 0.06 ჩავწერთ და ასევე ამ ორ ობიექტს დავაკოპირებ უკანა მხარესაც. ესენიც გავზარდოთ ზომაში კონდეს 8 და 10 სანტიმეტრი. ჩვენ ვისწავლეთ თუ როგორ ხდება ავტოგრედის მეშვეობით ობიექტის მოთავსება ზემოდან. მაგალითად თუ შევქმნით ჩაიდანს, ის შეიქმნება ჩვენი ცილინდრის ზევიდან. თუ მაგალითად ობიექტი გვაქვს აი ამ კონკრეტულ ადგილას და გვინდა რომ მოვათავსოთ ჩვენი ქურის ზემოდან, ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენოთ სხვადასხვა ხედვის წერტილები. ავწიოთ Y ღერძზე, შემდეგ X ღერძზე უნდა გამოვწიოთ მარჯვენა მხარეს და შემდეგ ისევ მივიტანოთ მის ზედაპირზე. ამდენი მოქმედების განხორციელება რო არ მოგვიწიოს, ჩვენს პროგრამას გააჩნია მარტივი საშუალება, რომელიც არის მოთავსებული აი ამ კონკრეტულ ადგილას. ეს არის მოთავსების ფუნქცია, რის დახმარებითაც ჩვენ შეგვიძლია მოვათავსოთ ნებისმიერი ობიექტი ნებისმიერ ზედაპირზე, მაგალითად ჩვენი ქურის ზემოთ. ესეთი სახით. როგორც უყურებთ, გადაადგილების შემთხვევაში ის იცვლის მიმართულებას, როგორი მარტივია უკვე ობიექტების დასმა კონკრეტულ ადგილას. ეს არის მეორე საშუალება. და გვაქვს კიდევ მესამე. შევქმნათ ისევ ჩაიდანი. ეს არის align-ის ფუნქცია, სადაც ჩვენ უთითებთ თუ რომელ ობიექტს მივახლოვდეს. ამ შემთხვევაში მივუთითებთ აი ეს ობიექტი და ის მოთავსდება მასთან. აქ უნდა იყოს გააქტიურებული ყველა ღერძი, X, Y და Z მიმართულებები. ასე უნდა მივუთითოთ ან ცენტრი ორივე მიმართულებაში, ან კიდე pivot point-ი.